კურიერი პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. გორში ქალაქის ადმინისტრაციულ დაპირისპირება კულტურის სამინისტროსთან. საყდრისის საბადოს თანამშრომლები მინისტრის მოადგილეს მარნე მიზანდარს დაუპირისპირდნენ. კაზრეთიდან ჩამოსულმა საბადოს 400-მდე თანამშრომელმა კულტურის სამინისტროს წინ გამართულ აქციაზე კონკრეტული მოთხოვნები წამოაყენეს. აქცია მარნე მიზანდართან სიტყვერ დაპირისპირებაში გადაიზარდა. Ხარაზობთ 50 დელეგატის შერჩევას აი ამ წარმოდგენილი პუბლიკიდან აქ არა გვაქვს საშუალება და გავიდეთ და ვისაუბროთ ადამიანურად გაგაჩნიათ უმნიშვნელოვანესი ძეგლი ბოლნისის მადნეულმა უნდა იმუშაოს და ხალხმა უნდა იმუშაოს მიუხედავად იმისა მარტო მადნეულზე და იქ აურ თანამშრომლებზე არ არის დამოკიდებული მუშაობა მთელ რაიონს მადნეული ინახავს და მგონი ნახევარ საქართველოსაც ჩვენი მოთხოვნაა რომ რაც ლიცენზირებულია და გაცემულია ლიცენზია ამ ლიცენზიის ფარგლებში დაგვანებონ მუშაობა და იმუშაოს ხალხმა ჩვენი თხოვნაა ნუ გტოვებენ უმუშევრად ნუ გტოვებენ უხელფასოდ თორე აქ ნაწილი წამოვედით ჯერ სამუშაო პროცესი არ შევწყვიტეთ ჩვენ და ძალიან ცუდად ექნებათ ამაც საქმე